ოფიციალური მისალმების შემდეგ მალევე საუკეთესო ავტორების დაჯილდოებაც დაიწყო. ყველა ჟურნალისტი და ყველა ის ნაშრომი, რომელმაც ევროკავშირის პრიზი დაიმსახურა, ნამდვილად იმსახურებდა გამარჯვებას. და წარმოიდგინეთ ჩემი გაოცება, როცა მიკროფონში სრულიად მოულოდნელად ჩემი სახელი გაისმა. საგანგებო აღნიშნა ალბათონ ხალხაჯანაძეს. აქ მოსვლისას აზრადაც არ გამივლია, რომ სცენაზე აღმოჩნდებოდი. კარგად არც მახსოვს რა ვილაპარაკე, მაგრამ საბედნიეროდ ციფრულ ეპოქაში არსებობს მობილური ტელეფონები და ვიღაც სულ იღებს. მე ვარ ჟურნალისტი, რომელსაც ხელისუფლებამ წაართვა პროფესია, მაგრამ ვერ წაართვა მეორე სტატუსი. დედობა და ჟურნალისტი ვიქნებოდი, თორემ ვერ გამოვაგებდი რამე ჟურნალისტურს, მაგალითად მოხს ჩემი ავტარები ვიჭახი. ეს ბლოგი ეხება ახალგაზრდათა ეძღვნება ქალების გაძლიერებას და აი ეს მადლობა თუ შემჩნევა ევროკავშირისგან მე მინდა მივუძღვნა ჩვენს ქალებს, რომელსაც ძალიან ჯერდება გაძლიერება. დიდი მადლობა.